რამოდენიმე დღის უკან ჩავწერე ვიდეო იმასთან დაკავშირებით, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ჩვენთვის ომეგა-3 და ამას, რომ ჩვენი ორგანიზმი არ გამოიმუშავებს და მისი მიღება გარედან არის აუცილებელი. რამდენიმე კვირა მეც ვიღებ აი ამ ომეგა-3-ს, თითქმის 2 კვირა ვიღებ ომეგა-3-ს და რა შეიცვალა ეხლა ჩემში? ვდგები ენერგიულად, ხალისიანად, რაც მთავარია, არ გრძნობ დაღლილობას, და ბევრმა თქვენთაგანმა იცით, რომ მე ხალისი ისედაც არ მაკლდა, მაგრამ ეხლა უფრო ხალისიანად ვდგები, უფრო ენერგიულად ვდგები, და მე რეკომენდაციას უწევ კომპანია ჯიფუს ომეგა-3-ს. აი ამ პროდუქტს მივიღებ მე, ჩემთვის საყვარელი და საუკეთესო პროდუქტია, ასევე ვასმევ ჩემ 5 წლის შვილიშვილს, და მინდა გითხრათ, რომ რატო გამოვარჩიე ეხლა კომპანია ჯიფუს ომეგა-3. მის შემადგენლობაში არის ე ვიტამინი, რომელიც დამზადებული არის ზეთის ხილზე და მის ნივთიერების შენარჩუნებას უწყობს ხელს. შემდეგ მის შემადგენლობაში ასევე ჩვენი ორგანიზმისთვის საჭირო დ ვიტამინი, და ასევე ის არის კაფსულის სახით, და არ აქვს თევზის სუნი და გემო. აი რატომ გამოვარჩევ კომპანია ჯიფუს ომეგა-3-ს. ჯანმრთელობას გისურვებ თითოეულ თქვენთაგანს.